მოგესალმებით, დღეს ვსაუბრობთ აფხაზური დამწერლობის შესახებ. მოკლედ დავიწყოთ ამ თემაზე ლაპარაკი ცოტა შორიდან. უბრალოდ მინდა შეგახსენოთ ისტორია. აფხაზეთი წარმოადგენს კოლხეთის ერთ-ერთ უძველეს რეგიონს, მხარეს. კოლხეთის სამეფო ეს გახლავთ ის სახელმწიფო, რომლის სამართალმემკვიდრეა დღევანდელი საქართველო. ისევე როგორც იბერიის, ანუ ქართლის სამეფოს. აქედან გამომდინარე, აფხაზეთი წარმოადგენდა და წარმოადგენს საქართველოს ერთ-ერთ უძველეს მხარეს და შესაბამისად ამ მხარეში ცხოვრობდნენ უძველესი დროიდან თავად აფხაზები. ეს არის ერთ-ერთი ძველკოლხური ტომი და ასევე იმ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ აფხაზების მონათესავე სხვა ტომები, როგორებიც იყვნენ მაგალითად მაკრონები, ანუ იგივე მეგრელები, სანიგები, იგივე სვანები, აფსილები და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ტერიტორიაზე უძველეს დროს, ანუ კოლხეთის სამეფოს არსებობის პერიოდში და არც ეგრის სამეფოს დროს, იქ აფსუები, ანუ დღევანდელი თანამედროვე აფხაზები, რომლებიც დღეს მოსახლეობენ ამ ტერიტორიაზე და სხვათა შორის ჩვენს სახლებში, ჩვენს კარმიდამოში და მიტაცებული აქვს ჩვენი მიწა-წყალი ამ რუსების მხარდაჭერით, ეს ხალხი აქ ამ უძველეს პერიოდში, ჩვენ წელთაღრიცხვამდე და ჩვენი წელთაღრიცხვის აქეთაც, ნამდვილად არ ცხოვრობდა. ეს მინდა ვთქვა ხაზგასმით ზოგიერთი ტვინნაღრძობი ქართველი ისტორიკოსის გასაგონად, რომლებიც ცდილობენ რაღაც გაუგებარი პოლიტიკური სტანდარტების მორგებას და ამ პოლიტიკური სტანდარტების შესაბამისი ისტორიის მოგონებას. ეს ერთი. ახლა ვისაუბროთ შუა საუკუნეებზე, ანუ იმ პერიოდზე, როდესაც საქართველო უკვე ესე იგი იწყებს თავის არსებობას, ანუ მას წინ უსწრებს აფხაზთა სამეფო და ასევე ქართველთა სამეფოები სამხრეთ საქართველოში მოგეხსენება და სწორედ ამ სამეფოების წარმომადგენელთა ინიციატივით არის შექმნილი შემდეგ უკვე მე-11 საუკუნის დასაწყისისთვის გაერთიანებული საქართველოს სამეფო. აფხაზთა სამეფოს არსებობის პერიოდიდან, ანუ ეს არის ძველი კოლხეთის სამართალმემკვიდრე ქვეყანა, ძველი კოლხეთი, შემდეგ ეგრისი, ანუ იგივე ლაზიკის სამეფო, შემდეგ აფხაზთა სამეფო, ანუ იგივე ეგრის აფხაზეთის სამეფო. აფხაზთა სამეფოზე რო დავიწყოთ ლაპარაკი, ეს არის ლეონ მეორის მიერ დაარსებული სახელმწიფო, რომელიც, როგორც მოგახსენეთ, წარმოადგენდა პირდაპირ სამართალმემკვიდრეს ეგრისის და ლაზიკის და შესაბამისად ძველი კოლხეთის სამეფოების. სახელმწიფო საქმის წარმოება და საეკლესიო საქმის წარმოება აფხაზთა სამეფოში მიმდინარეობდა მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ენაზე. და ამის დამადასტურებელი უამრავი დოკუმენტი არსებობს, უამრავი წერილობითი მასალა არსებობს, როგორც აფხაზთა კათალიკოსების მიერ გაცემული, ასევე აფხაზთა მეფეების მიერ გაცემული. ამაზე დავა და ამის საეჭვოობა და საეჭვის ქვეშ დაყენება, ეს არის წმინდა რუსული პროპაგანდა, ამ პროპაგანდის ნაწილი და მეტი არაფერი. აქედან გამომდინარე, ახლა რატო მოუყევი ეს? რადგანაც აფხაზეთი, როგორც საქართველოს ერთ-ერთი უძველესი მხარე და ერთდროს მისი სახელი ეწოდებოდა დასავლურ ქართულ სამეფოს, ანუ კოლხეთის სამართალმემკვიდრე სამეფოს, აქ რადგანაც სახელმწიფო საქმის წარმოება და გნებავთ საეკლესიო საქმის წარმოებაც მიმდინარეობდა ქართულად, არანაირი და რაც მთავარია კიდევ პლუს ამას, რომ აქ მე-15 საუკუნის დასაწყისამდე აქ საერთოდ ადიღეური ტომების ადგილი არ იყო, საცხოვრებელი ადგილი. აქედან გამომდინარე, არანაირ ეგრეთ წოდებულ აფხაზურ, ანუ აფსურ დამწერლობაზე საუბარი ამ პერიოდში არ შეიძლებოდა ამ ტერიტორიაზე.
სწორედ ამით არის განპირობებული ის, რომ ეგრეთ წოდებული აფხაზური, ანუ აბსურდული დამწერლობა შეიქმნა მხოლოდ და მხოლოდ მე-19 საუკუნის 60-იან წლებში. ეხლა ეს ძალიან საინტერესო პერიოდია, ხო? ეს არის პერიოდი, როდესაც სამწუხაროდ საქართველოს სამეფო სამთავროებში შემოდის დამპყრობელი რუსეთი. ეს არის პერიოდი, როდესაც რუსეთს უკვე გაუქმებული აქვს, ანუ მოდი ესე ვთქვათ რა, გაუქმება ცოტა ესეთი თემა არის, მოდი ვთქვათ პირდაპირ მისი იურიდიული სახელი. ეს ის პერიოდია, როდესაც ჯერ კიდევ 1801 წელს უკვე ანექსირებული, ოკუპირებული და ანექსირებული აქვს ქართლ-კახეთის სამეფო რუსეთს და დაწყებული, ასევე ოკუპირებული და ანექსირებული აქვს იმერეთის სამეფო და დაწყებული აქვს დარჩენილი სამეფო სამთავროების, ეს იქნება გურიის სამთავრო, ეს იქნება სამეგრელოს სამთავრო, სვანეთის სამთავრო და თუ აფხაზეთის სამთავრო. ამ სამთავროების ასე ვთქვათ ანექსიის პროცესი აქვს დაწყებული. ამასთანავე თქვენ მოგეხსენებათ, რომ უკვე 1859 წელს დამთავრდა, დაასრულა რუსეთმა თავისი გამარჯვებით დაასრულა კავკასიის ომი, ჩრდილოეთ კავკასიაში მიმდინარე ომი შამილის წინააღმდეგ. 59 წელს შამილი ტყვე აიყვანეს, ამით მორჩა ყველაფერი იქ და ამ დროს 1860 წელს იქმნება ასეთი საზოგადოება, კავკასიაში მართლმადიდებლობის აღდგენის საზოგადოება. ეს არის წმინდა რუსული იმპერიალისტური ქმედებების და მიზნების განმახორციელებელი საზოგადოება, ორგანიზაცია, რომლის მიზანი არის არა ქრისტეს იდეის ქადაგება მართლა და რაღაცა სიყვარულის და მშვიდობის ქადაგება ხალხთა შორის, არამედ მისი მიზანი არის დაპყრობილი კავკასიის ორივე ქედზე, სამხრეთ და ჩრდილოეთ კალთებზე დაპყრობილი ხალხების, ანუ იმ ხალხების, რომლებიც მუსლიმები ან წარმართები არიან ჯერ კიდევ იმ დროისთვის, მათი სრული რუსიფიკაცია, ანუ მათი იძულება, რომ მოინათლონ მართლმადიდებელ ქრისტიანება და შემდეგ მათი სრული მოხდეს, მათი სრული გარუსება. ამ პოლიტიკის ფარგლებში ამ დასახელებულმა ორგანიზაციამ დაისახა მიზნად ჩეჩნურ, აფსურ და სხვა ენებზე ბიბლიის თარგმნა. ეხლა ამ ბიბლიის თარგმნა დამწერლობის გარეშე შეუძლებელია, ხო? და სწორედ აი ამ მიზანს და აი ამ მიზნის განხორციელებას მოხვა აფხაზური დამწერლობის შექმნის აუცილებლობა. და იყო ესეთი ადამიანი, ეს პეტრე უსლარი, რომელიც იყო სამხედრო, რუსი სამხედრო პირი, ეს იყო გენერალ-მაიორი და მეთაურობდა ქუთაისის გუბერნიის სამხედრო შტაბს. და როგორც ჩანს, ამ ადამიანს ჰქონდა, ნიჭიერი ადამიანი იყო როგორც ჩანს და ჰქონდა, ესე იგი, გარკვეული ცოდნა ენათმეცნიერებაში. ყოველ შემთხვევაში რამდენად ღრმა და რამდენად მზერელი ეს არ ვიცი, მაგრამ ფაქტია ის, რომ 1862 წელს სწორედ ამ ადამიანმა, პეტრე უსლარმა, შექმნა პირველი აბსურდული ანბანი. შექმნა ეს ანბანი კირილიცაზე დაყნობით, ანუ სლავურ ანბანზე დაყნობით, მაგრამ იყო საინტერესო ფაქტი. ესე იგი, კირილიცას ეს გამოყენებული იყო 27 ასონიშანი კირილიცადან, კირილიცას, ესე იგი, სლავური ანბანის ასონიშნები იყო 27 გამოყენებული და მთლიანობაში ანბანში ასონიშნების რაოდენობა იყო 55. ეხლა რითი იყო 27-ის ზევით ეს დარჩენილი რაოდენობა ასონიშნებისა, გერებისა, უფრო სწორედ აფსურდული გერებისა, რითი იყო, ესე იგი, გამოხატული, გამოსახული რა ასონიშნებით? ეს იყო ქართულით, ბერძნულით და ლათინურით. ანუ ფაქტიურად ამ უსლარმა შექმნა ანბანი, კი არა, შექმნა გარკვეულწილად რაღაცა აჯაბსანდალი, რომელიც მოიცავდა 4 ანბანიდან ასონიშნებს, წარმოიდგინეთ.
სლავური, ქართული, ბერძნული და ლათინური ანბანიდან. ეს იყო სრული დომხალი. მოგვიანებით რამდენიმე წლის შემდეგ იყო ასეთი დეკანოზი აფხაზეთში მოვაწე ქართველი დავით მაჭავარიანი, რომელმაც თავის თურსები თავის ძმის შვილს თუ შვილს კონსტანტინე მაჭავარიანს და დიმიტრი გულიას, ჩვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობ დიმიტრი გულიას დაავალა ახალი აფხაზური, ანუ აფსური ანბანის შექმნა. ამათაც გააკეთეს ანბანი, ეს იყო თურსები 90-იან წლებში, 1890-იან წლებში. გააკეთეს ანბანი, შექმნეს ეს ანბანი, ასევე დაფუძნებული კირილიცაზე და ისიც დაახლოებით თურსები 55 თუ 52 ასონიშანს შეიცავდა. აქაც დაახლოებით ეგეთი სიტუაცია იყო, ცოტა დომხალური სიტუაცია, რომ ქართული ასოებიც იყო გამოყენებული და ასე შემდეგ. ამის მერე საქმეში ერთვება ასევე ჩვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილი და წინააღმდეგობრივი ადამიანი, ზოგადად ქართულ მეცნიერებაში, ქართულ ენათმეცნიერებაში და ქართულ ისტორიოგრაფიაში, ნიკო მარი. აკადემიკოსი მარი მოგეხსენებათ, იყო წარმოშობით ქართველი, საქართველოში დაბადებული, ყოველ შემთხვევაში შვედური თუ რაღაც მსგავსი წარმოშობის პიროვნება, რომელიც დაბადებული და გაზრდილი იყო გურიაში. შემდეგ ის წავიდა სასწავლებლად, საცხოვრებლად რუსეთში, გახდა პეტერბურგის უნივერსიტეტის პროფესორი, შემდეგ გახდა რუსეთის აკადემიის აკადემიკოსი და ასე შემდეგ. მას დიდი წვლილი მიუძღვის, მოდი არ დაუკარგოთ, მას დიდი წვლილი მიუძღვის ქართული ენათმეცნიერების და ისტორიის განვითარებაში, მაგრამ ამავე დროს რამდენიმე ცუდი საქმეც გავგვიკეთა ჩვენ და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ასეთი ცუდი საქმე იყო ეს აფსური ანბანის შექმნაც და მან გააკეთა ანბანი, რომელშიც შედიოდა, რეკორდი დაამყარა ფაქტიურად აფსური დამწერლობის ისტორიაში, მის მიერ შექმნილი ანბანი მოიცავდა 74 ასონიშანს. სრული სიგიჟე იყო რა. ესე იგი, და ამ პერიოდში, ეს არის პერიოდი, როდესაც აფსური დამწერლობა კირილიცადან გადავიდა ცირეხნით ლათინურზე, ლათინურ დამწერლობაზე. ეს არის თურსები, თუ სწორად მახსოვს, 1928-დან, უბრალოდ 1926-დან 1928 წლამდე პერიოდი და სწორედ აი ამ ცირე მონაკვეთში, დროის ძალიან ცირე მონაკვეთში არსებობდა, ესე იგი მოქმედებდა ნიკო მარის 74 ასონიშნიანი უზარმაზარი ეს ანბანი. შემდეგ ისევ უბრუნდებიან კირილიცას, ისე მაინც არჩევენ, ესე იგი, დიმიტრი გულიას და მაჭავარიანის მიერ შექმნილ ვერსიას ამბანისას და ასეთი მდგომარეობა არის 1927 წლამდე. 1927 წელს მოხდა ერთი საინტერესო ამბავი. საკავშირო, ანუ ცენტრალურმა სტალინის ხელისუფლებამ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ ის ეთნიკური უმცირესობები, რომლებიც ცხოვრობდნენ მოკავშირე რესპუბლიკებში და რომელთაც ჰქონდათ ავტონომიური სტატუსი, მათი დამწერლობა უნდა გადასულიყო მოკავშირე რესპუბლიკის ანბანზე. აი ასეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მაგალითად, და ეს იყო მიღებული ძირითადად იმის გამო, რომ ამ პერიოდში უმრავლესობა, ესე იგი ანბანების უმრავლესობა, ასეთი მცირე ეთნიკური ჯგუფების ანბანთა უმრავლესობა გადასული იყო ლათინურ ასონიშნებზე, ლათინურ ანბანს იყენებდნენ დამწერლობისთვის. და ამის აღსაკვეთად იქნა შემოღებული, იმიტომ რომ უმრავლეს სახელმწიფოებში, ბოდიში უმრავლეს კოლონიებში, ან უმრავლეს მოკავშირე რესპუბლიკებში სახელმწიფო ენად იყო გამოცხადებული რუსული. მაგრამ საქართველო იყო გამონაკლისი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საქართველოს სახელმწიფო ენა ჩენარჩუნებული ქონდა ქართული. სწორედ ამის გამო ეს
ვერდიქტი, ასე ვთქვათ, საკავშირო ვერდიქტი ავტომატურად გავრცელდა საქართველოზე და იძულებული გახდნენ აფხაზეთის ავტონომიის მესვეურები, რომ ესე იგი ეს დამწერლობა, აბსოლუტური დამწერლობა გადაეყვანათ ქართულ ანბანზე. მაგრამ ეს პროცესი ესე ავტომატურად არ მომხდარა, აქ შეიქმნა სახელმწიფო კომისია, ანბანის შექმნა დაევალა ისევ და ისევ დიმიტრი გულიას, მაგრამ მას, ასე ვთქვათ, დამხმარეებად, კონსულტანტებად დაუნიშნეს ორი დიდი ქართველი მეცნიერი, სიმონ ჯანაშია და აკაკი შანიძე. ამ სამმა ადამიანმა შექმნა, ჯერ იყო საუბარი, სულ თავიდან იყო საუბარი იმაზე, თუ რომელი ქართული ანბანი გამოეყენებინათ აბსოლუტური დამწერლობისთვის. ანუ მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს სამი ანბანი: ასომთავრული, ნუსხახუცური და მხედრული, და აქედან რომელი უნდა გამოეყენებინათ, ამაზე იყო ჯერჯერ თავიდან მსჯელობა. სამივე ამ მეცნიერმა წარმოადგინა თავისი ინდივიდუალური ვერსია ანბანის, აბსოლუტური დამწერლობის ანბანის, და სამივემ გამოიყენა, ანუ სამივემ აერჩია მხედრული და შესაბამისად გადაწყდა, რომ უნდა გამოეყენებინათ აბსოლუტური დამწერლობისთვის ქართული მხედრული ანბანი. შედგა იგივე 1937 წელს, სოხუმში შედგა კრება, სადაც განხილული იქნა სამივე ეს ვერსია, და სხვათა შორის მან ამ კრებაზე სიტყვით გამოდიოდნენ ყველანი ეს მეცნიერები, ვინც მონაწილეობას იღებდა, მათ შორის აქ იყო არნოლდ ჩიქობავაც, სხვა დიდი მეცნიერები, ქართველები მონაწილეობდნენ, ასევე რუსი მეცნიერებიც, რომლებიც ქართველების და აფხაზების, ანუ აბსუების ნაცვლად, აბსუების ამებრ მხარს უჭერდნენ და საერთოდ არ განუხილავთ, ანუ ეჭვის ქვეშ არ დაუყენებიათ ქართული ანბანის გამოყენების აუცილებლობა, სხვათა შორის ეს აღსანიშნავი ფაქტია. და აი ასეთ პირობებში მოხდა შეჯერებული ვერსიის დამტკიცება. და იმას ვამბობდი ამ კრებასთან დაკავშირებით, რომ სხვათა შორის კრებაზე გამოსვლისას ძალიან საინტერესო დილაპარაკა აკაკი შანიძემ და მან მიუთითა იმ უპირატესობაზე, თუ რა უპირატესობა ჰქონდა, რა პრაქტიკული უპირატესობა ჰქონდა ქართული ანბანის გამოყენებას კირილიცასთან, ან ლათინური ანბანის ასონიშნების ანბანის გამოყენებასთან შედარებით. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სხვათა შორის მთელ ამ ისტორიაში, იმიტომ რომ ეს მოვლენა 1937 წლის, ეს გადაწყვეტილება აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს, თუ მაშინ მოქმედი უმაღლესი ორგანოსი, რომლითაც დამტკიცებული იქნა შეჯერებული ქართული ანბანი აბსოლუტური დამწერლობისთვის, ეს დღეს მოქმედი სეპარატისტული, ეგრეთ წოდებული ისტორიოგრაფების და ასევე მათი, ესე იგი, მათ უკან დგომი რუსი ისტორიკოსების მიერ გამოცხადებულია, როგორც ქართული შოვინიზმის და ნაციონალიზმის ერთ-ერთი უმთავრესი გამოვლინება მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში. აი ეგ არის აბსურდი ამ დროს, და ამის თაობაზე ძალიან კარგად ლაპარაკობს აკაკი შანიძე, რომელიც მოგეხსენებათ უდიდესი ენათმეცნიერია, არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ზოგადად მსოფლიო მნიშვნელობის ენათმეცნიერია, და მან ძალიან კარგად დაასაბუთა ეს, მან ხაზს უსვამს ქართული ანბანის ყველაზე უფრო ახლოს დგომას აბსურ ენასთან და მის, ესე იგი, მის იმ ბგერებთან, მის ხმოვნების და თანხმოვნების მთელ, ესე იგი, მრავალფეროვნებასთან, რომელიც ამ ენას ახასიათებს, და რომ ამის გამოხატვის საუკეთესო საშუალება არის საუკეთესო საშუალება ქართული ანბანი, და რომ ამ
გერების გამოხატვა ყველაზე კარგად შეუძლია ქართულ ასო ნიშნებს. მოკლედ, აი ასეთ ვითარებაში, აი ასეთი მეცნიერული, წმინდა მეცნიერული და პრაგმატული, ესე იგი მსჯელობის საფუძველზე შემოღებული იქნა აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში აბსურდული დამწერლობის, აბსურდ დამწერლობისთვის ქართული ანბანი. ამ ანბანმა, ანუ ქართული და აბსურმა დამწერლობამ ქართული ანბანის გამოყენებით იარსება 1927-დან 1954 წლამდე პერიოდში. ანუ მისი ამ ქართული ანბანის ესე იგი გამოყენების გაუქმება პირდაპირ ემთხვევა სტალინის გარდაცვალებას. ესეც არის მეორე, ასე ვთქვათ, ბრწყალებში მტკიცებულება სეპარატისტი ისტორიკოსებისთვის და რუსებისთვის, რომ აი სტალინის სიცოცხლის პერიოდში, მთელ ამ პერიოდში, სანამ სტალინი ცოცხალი იყო, ესე იგი ქართველები ახორციელებდნენ აი ამ, ასე ვთქვათ, ასიმილაციურ პოლიტიკას აბსურების წინააღმდეგ, და რომ ესე იგი მხოლოდ მისი გარდაცვალების შემდეგ იქნა ესე იგი შესაძლებელი ასე ვთქვათ ჭყალებში ესეც სამართლიანობის აღდგენა. კი ბატონო, ნამდვილად ასე მოხდა, რომ სტალინის მართველობის პერიოდში, კერძოდ 37 წლიდან მის გარდაცვალებამდე, მართლაც აბსურ დამწერლობა იყენებდა ქართულ ანბანს. კი ბატონო, ეს ასე იყო, ამის მიჩქვამას არც აზრი აქვს და არც უნდა დავაპიროთ და ვიცი რომ არც ვაპირებთ. და შემდეგ უკვე ხრუშოვის მოსვლის მომენტიდან, სადღაც 54 წლიდან, დიმიტრი გულიამ ისევ გადაიყვანა აბსურდული დამწერლობა კირილიცაზე. გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ არ არსებობს არანაირი მტკიცებულება ბუნებაში იმისა, რომ ქართულ ანბანზე უკეთესად მოირგო აბსურდმა დამწერლობამ რუსული ანბანი, ან ნებავთ ანამდე ლათინური ანბანი. ესეთი რამე უბრალოდ არ არსებობს, იმიტომ რომ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ქართული ენა რუსულ და ლათინურ ენებზე ბევრად უფრო ახლოს არის აბსურ ენასთან, რომელიც მიეკუთვნება ადიღეურ ენათა ჯგუფს და შესაბამისად მიეკუთვნება იბერო-კავკასიურ ენათა ჯგუფს. და ეს აღიარებულია საერთაშორისო ენათმეცნიერებაში და ამის შესახებ მე მგონი არ ღირს არანაირი დავა. აქედან გამომდინარე, ყოველგვარი ასიმილაციური, ნაციონალისტური თუ შოვინისტური წიაღსულებისგან დამოუკიდებლად წმინდა პრაგმატული, წმინდა ენათმეცნიერული თვალსაზრისით რომ განვიხილოთ აბსურდული ენისთვის, მისი უბრალოდ მისი დამწერლობისთვის ყველაზე უკეთესი ვარიანტი არის ქართული ანბანის გამოყენება. ასე რომ ყველა ეს ბრალდება, ყველა ეს ასე ვთქვათ ალახი, რომელიც ჩვენი მისამართით არის ნასროლი და რომელსაც დღემდე ისვრიან და ამ ტალახს და ამ ცილისწამებას დასასრული არ უჩანს, ეს არის ყველაფერი რუსული პროპაგანდის შედეგი, ეს არის ყველაფერი რუსიფიკატორული პოლიტიკის შედეგი. აი მეცაც გეტყვით ახლა თავი რომ დავანებოთ აბსურ ენას და მის დამწერლობას. აი თქვი, ავიღოთ მაგალითი ჩვენთვის ყველაზე მეგობრული შილოკავკასიელი ხალხის ინგუშების მაგალითი. აი ინგუშები მაგალითად ხო დღეს უდიდესი სიამოვნებით მოახდენენ მათ, რომ ჰქონდათ შესაძლებლობა და ისინი რომ არიყვნენ რუსეთის უღელქვეშ, უდიდესი სიამოვნებით მოახდენდნენ ქართული ანბანის ადაპტაციას თავიანთი დამწერლობისთვის. და ეს იქნებოდა ისევე როგორც აბსურდული შემთხვევაში, ეს იქნებოდა ინგუშური შემთხვევაშიც საუკეთესო ვარიანტი.
ასევე იგივეს ვიტყოდი ჩეჩნურ დამწერლობაზეც. Და ზოგადად ჩრდილოკავკასიელებზე ნებისმიერზე თქვენ იცით ალბათ, რომ ინგუშეთშიც და ჩეჩნეთშიც შუა საუკუნეებში ქართულ დამწერლობას იყენებდნენ. Amis uamravi magaliti arsebos, amis uamravi mtkitsebuleba arsebos, arsebos saplavis tsarzerebi qolaze martivs getqvit, rogorc chechnetchi, chechnetis territoriaze, asebe ingushetis territoriaze, aris arsebos uamravi zveli saplavi, zveli saplavis kvebi, romlebzets chechnuri sitqvebi da ingushuri sitqvebi azeria kartuli asoebit. Anu isini iqenebnen ქართულ ანბანს თავიანთი დამწერლობისთვის, თავიანთი ესე იგი წარწერების გასაკეთებლად. Და ამაში არაფერი არ იყო ჩვენ რა ასე ვთქვათ, დავიმონეთ ეს ხალხი, ჩვენს კოლონიებად ვაქციეთ ესენი, დავცინოდით, ჩაგრავდით, ადამიანებად არ მიგვაჩნდა თუ რა. არაფერი მსგავსი არ ყოფილა. ასევე არაფერი მსგავსი არ ყოფილა აფსუების მიმართაც და აქვე მინდა გავაკეთო ძალიან პატარა განმარტება ამ აფსუებთან დაკავშირებით. ანუ მე როცა ვამბობ აფსუას და აფსურს ამ შემთხვევაში ამ სიტყვის გამოყენებით მე არ ვცდილობ ამ ეთნოსისტვის შეურაცხყოფის მიყენებას, მათ დამცირებას და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ამ ეთნოსს აქვს კოლექტიური პასუხისმგებლობა ჩვენს წინაშე. ჩვენი მამების, დედების, უფროსი დებისა და ძმების დახოცვის, მათი მასიური მკვლელობების და მათი ქონების, მათ შორის მათი სახლების, მათი კარმიდამოს მიტაცების გამო. ეს არის მასობრივად ჩადენილი დანაშაული, როგორც ქალების, ისე მამაკაცების მიერ, აფსუების მიერ, როგორც ეთნოსის მიერ. ისინი ამ დანაშაულში გვერდში ედგნენ, ასე ვთქვათ, რუსებს და ასრულებდნენ წმინდა რუსულ დაკვეთას. მიუხედავად ამისა, მე როდესაც ვლაპარაკობ აფსუა ეთნოსზე, მე და ამ ვიყენებ ამ სიტყვას და არა სიტყვა აფხაზ, ამით მე არ ვცდილობ მათთვის არანაირი შეურაცხყოფის მიყენებას, პირიქით მე ვცდილობ ისტორიული სამართლიანობის, ასე ვთქვათ, აღდგენას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ როგორც თავშივე ვილაპარაკე, აფხაზები იყვნენ უძველესი კოლხური ტომი. აფხაზი, ეს არის უძველესი კოლხური ტომი, ისევე როგორც მაკრონი, ანუ მისი შთამომავალი მეგრელი, ისევე როგორც სანიგი, ისევე როგორც ლაზი, ჭანი და ასე შემდეგ. ასე რომ იმ აფხაზთან ამ აფხაზებს არანაირი გენეტიკური ბმა არ აქვთ. ის აფხაზები იმ აფხაზების გამო ჰქვია აფხაზეთს აფხაზეთი, ხოლო ეს აფსუები, რომლებიც მე-15 საუკუნის დასაწყისიდან ჩამოსახლდნენ და ნელ-ნელა დაიწყეს, ასე ვთქვათ, ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიაზე დასახლება, მათ მიიღეს ეს, ესე იგი, აფხაზის, აი ამ საქართველოს ერთ-ერთი კუთხის შვილის სახელის ადაპტაცია მოახდინეს და დაირქვეს. Თუ დაერქვათ, ეს კიდევ ცალკე საკითხია. ალბათ ორივეს ჰქონდა ადგილი, ერთი მხრივ ალბათ აფსუების ნაწილი ირქმევდა კიდეც ამ სახელს, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში სხვათა შორის ისტორიკოსები, მემატიანეები, მათ შორის ქართველი მემატიანეები არქმევდნენ ხოლმე აფსუებს ამ სახელს მათი ცხოვრების ადგილის მიხედვით, ანუ რადგანაც ისინი დასახლებულები, უკვე ჩასახლებულები იყვნენ და უკვე მოდებ, ასე ვთქვათ, კომპაქტური დასახლებები, რადგან უკვე ჰქონდათ აფხაზეთის ტერიტორიაზე, ამიტომ მემატიანეებს ეზარებოდათ მათი გარჩევა და უბრალოდ არქმევდნენ აფხაზს, ანუ იმ ტომის სახელს, რომელი ტომიც უძველესი პერიოდიდან, როგორც აღნიშნე, ძველი კოლხეთის სამეფოდან მოყოლებული ცხოვრობდა, როგორც აბორიგენი ტომი ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიაზე. ისტორიული აფხაზეთი, ეს არის ტერიტორია ნიკოფსიიდან ბზიფის ხეობამდე. ანაკოფიიდან ბზიფის ხეობასთან, ანაკოფიიდან
ცხენისწლამდე ეს არის ისტორიული ოდიშის ტერიტორია. ამაზე ჩვენ შეიძლება ცალკეც ვილაპარაკოთ და ცალკე მიუძღვნათ გადაცემა, ხოლო ამ შემთხვევაში დღეს ჩვენ რა თემაზეც საუბრობდით, ეს იყო აბსურდული დამწერლობის ისტორია, თუ როგორ შეიქმნა, რა ვითარებაში შეიქმნა ეს დამწერლობა, რომელი ამბანები იყო გამოყენებული თავის დროზე ამ დამწერლობისთვის და მე მგონი რომ საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ ამ ხრივ. ყოველ შემთხვევაში მე ვეცადე ასე გამეკეთებინა, თუ გექნებათ ამ ვიდეოსთან დაკავშირებით, მიშინასთან დაკავშირებით თქვენი შენიშვნები ან კორექტივები, დიდი სიამოვნებით გავეცნობი ყველაფერ ამას, მივიღებ თუ რამე მისაღებია, თუ რამე ჩემთვის პირადად მიუღებელია, ამაზეც გეტყვით ჩემს მოსაზრებას და ასე შემდეგ. ასე რომ დღეისთვის სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ძალიან მალე ახალი საინტერესო თემით. მადლობთ.